გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა ბერიკაშვილი კი სტიქიისგან ყველაზე მეტად დაზარალებულ სოფელ ვაჩნაძიანის მოსახლეობას შეხვდა. მან ადგილობრივებისგან ის პრობლემები მოისმინა, რომელიც ამ დრომდე მოსახლეობას მოუგვარებელი აქვს. დეპუტატობის კანდიდატი ადგილობრივებს წინასაარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებზე ესაუბრა. მანანა ბერიკაშვილმა მოსახლეობას 9 სექტემბერს კოალიცია ქართული ოცნების მიერ თელავში დაგეგმილ აქციაზე დასწრებას სთხოვა. მან ვაჩნაძიანელებს არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა. გავიმახსოვროთ ერთი რამ, არჩევნებზე უნდა წავიდეთ სულ ყველა. ეს ძალიან რაც დრო გადის, უფრო მეტი მოსახლეობა იკრიბება ჩვენ შეხვედრაზე. ეს ნიშნავს, რომ ხალხს წმენა გაუჩნდა, ხალხმა შიში დაძლია და სწორედ ეს არის ჩვენი მუშაობის შედეგი და ბიძინა ივანიშვილის სახელი და მისი ცხოვრების წესი, რომელიც გაიცნო ამ ხალხმა და რწმენა გაუჩნდა, რომ კარგი ცხოვრება დაიწყება ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ. მე ნამდვილად კმაყოფილი ვარ და მჯერა ამ დაპირებებს და ხალხსაც მოვუწოდებ, რომ უნდა სჯეროდენ. 8 წელი ვიყავით გაჭირვებაში, არაფერი არ გვქონდა, ჩვენთ ინგლეხებისთვის და სოფლისთვის არაფერი არ იყო და ეხლა გვჯერა ნამდვილად ისეთი ადამიანი მოდის, რომელსაც სოფლის სატკივარი ესმის და გულთან მიაქვს.